Architektor, suka jim zadok spíro ladi eskizi. Vodit na chod ragamov. Rukou čeho tam ptít, máš tu chvíli pavit čem tam. Tko ni suru libis mi chajut, a gaca eskizi gavok. A teda mi nevím, gačo na těch eskizi. Ano, tko ni nekotí, a si to formy sa. Chora, a tak zjede byli formy sa. A gac gada odskudet ro, sáchl na tvítom, a jeho z funkcie tauzero, nekotí gako soru na cedat, upro. Mi sáhrib na cedat, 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 sáhrib Kot kajer tobien, da ješ veni ben, upromet igam co ne ba iknego. Da ahlo je bit, samo ciko atu li metrijali, sa je holi, sa je to je tako sam zare ulus, sa je to sirce. Sad vac, cramo ti ko atu li metrijali, se spiru je sartuze, sad zimne beli jan kabinet ili vrst kojim da arknut, še im dek sartuze, ali sad zimne bili, gana cilje boli, se do, aj, vac uzda utko atam de, ali se საძინებელი 19 კვადრატამდე საძინებელი და 19 კვადრატამდე საძინებელი. ყველა საერთოდ თავისი აივნები. თავის სანკვანძები, თავის საგარდერობები აქვს ყველა საძინებელს. ხო, ანუ ყველა ოთახი ფაქტობრივად ნათელია საძინებელი. ნათელი კი არის, მინდოდა ყოფილიყო, რომ ძალიან ნათელი ოთახები, დიდი ვიტრაჟები გქონდა ყველა, მე მეორე საფულზე. თუ შეიძლება აქვს კვადრატობა, სამასერად გამჭოლი განათება, არქიტექტურაში ციყურება და არქიტექტურაში ციყურება ეს საძინებელი თავისი აივნები. ეს თქვა აკეთეზოში იყურება, ეს აკეთეზოში იყურება, მაგრამ აი დიდი ვიტრაჟები აქვს, აივნები აქვს ყველას. და აი პირველ სართულზეც ესეთი კუთხის ვიტრაჟები გვაქვს ჩასმული, თუ ხედავთ ახლა, ხო აი საკმაოდ ნათელი გამოვიდეს ეს ყველაფერი. როგორი ვიტრაჟებია რომ ნახოთ შეიძლება? აი გადავიდეთ ვიზუალზე და გაჩვენებთ ახლა როგორი ტიპის ვიტრაჟები აქვს. იატაკიდან ჭერამდე მაგ ძირითადად აი ეს არის სასადილო სამზარეულოს კუთხე არის ეს. აი ეს არის საერთო ოთახი ორი მხრიდან არის გარანტირებული, მაგრამ ეს რადგანაც თლიანი სივრცეა, სინათლე ყველგან აღწევს. და აქვე არის აი ეს კიბე, თუ ხედავთ აი ნახეთ კიბე, რომელიც არის ეს რაღაც შუბუქი კიბე გავაკეთე, არ გავაკეთე რაღაც მონოლითური და ლითონის, აი ძალიან შუბუქი კიბე მინდა ყოფილიყო, რომ არ დამძიმებულიყო. აი ესეთი ვიტრაჟები აქვს, ნახეთ, აი იატაკიდან ჭერამდე ყველგან. ანუ ეს ამხელა ვიტრაჟები რეკომენდირებული არის ეს? Ну, а практикаში არის ეს, რა თქმა უნდა, და არანაირი პრობლემა არ არის ამაში, რომ ამხელა ვიტრაჟები გაკეთდეს. ესე როგორც არის ვიზუალურად, ხმართა ძალიან მომწონს. მაგრამ მე მაინც მირჩევნია ამასთან დაკავშირებით წარმოებას გავესაუბრო და იმასაც დავეკითხო. კი ბატონო, მადლობა ესე. ჩვენ შეგვიძლია ეს ნახაზები როცა შევთანხმდებით უკვე საბოლოო ვარიანტზე, ამობრიზდოთ, წავიდეთ წარმოებასთან, შევთანხმოთ მასთან ყველა საკითხი, რა თქმა უნდა, ეს უნდა განხორციელდეს, ეს ისე ჩვენ ზამიჭდება მუშაობა, ანუ ყველა დეტალი გათვლილი უნდა იყოს, რომ რაიმე მე ნიუანსი არ გამოგვეპაროს რაღაც. ისე რომ აი ესეთი ხო აი გვაქვს საცურაო აუზი კიდე გაჩვენებთ აი ნახეთ. რამდენი კვადრატია საცურაო? საცურაო არის 3-6 არის, დიდი არ არის, მაგრამ რაღაცა მე მგონი საკმარისი არის იმისთვის, რომ ისვენოს. კი, არ მომწონს. აი ესე შემოსასვლელის მხარე, აქედან შემოვდივართ, აი ესე ჭიშკარი, მანქანა აი აღდგება, ძალიან როგორც გითხარით, და ბინას შევდივართ აი აქედან. ასევე აი ამ საძინებელს აქვს გამოსასვლელი ცალკე. აი პატარა ბაღში. ანუ ჩვენ შევიტანოთ აგედეზე. არის რამოდენიმე პოზიცია იქ დაჩქარებით, ან ჩვეულებრივად რა არის ჩვეულებრივად? ჩვეული უფასო არის. 15 დღე ჭირდება თქვა პასუხის გაცემას და არის კიდე დაჩქარებული მეთოდები, რომელიც რაღაც სხვადასხვა ფასებს დღეების მიხედვით. არა, არ ჩვეულებრივად. ჩვენ რომ შევიტანთ ამას აგედეზე, აი ამ პერიოდის გამოყენება შეგვიძლია ჩვენ იმისთვის, რომ გავაკეთოთ ტოპოგრაფიული გადაღება ტერიტორიის, აუცილებლად გჭირდება ეს და გეოლოგიური დასკვნა გჭირდება, რომ გადავწყვიტოთ როგორ საძირკველზე დავსვამ შენობას. მაშ თქვენ გადმოგვიძახთ იმენზე? ზოგადად ხარ გადმოგვიძახთ. ზოგადად ხარ, აი ეს რაც პირველად ვინახე მართლა მომწონს, დღეს ჩაუჯდები ვინახავ, განახევა ყველაფერს და მე ეკითხებ. და ალბათ მე გაჩვენებთ უკვე რენდერებს დასრულებული სახით, როგორ წარმოგიდგენია ეს ყველაფერი, რა? ისე გავაკეთე. კი ბატონო. დაიმახსოვრეთ. პროექტის შეთანხმებამდე წინასწარ გადაამოწმეთ ყველა დეტალი. სამშენებლო ან მოსაპირკეთებელი მასალა შესაძლოა ართულებდეს ან ძალიან აძვირებდეს მშენებლობას.